진짜 네. 미칼 정말 데빌이다. 미카리아로 미카리 데빌이다. 근데 다디 어디 데빌이 다 미카리아로 아따르치 데빌하더라. 데빌로 ვარ დებილი ხახო მეორე ჯერ ვიმეორებ მე მიხარია რომ ვარ დებილი რა ვაფშე და ხო მიხარია რომ დებილად არ დავჭი რა და ეს ამან იცის და აი მეორედ მამეორებინებს ესე ვიდეო დებილო დებილო შე უნდა გაო ჩემი ჩემი Yeah.
დამწერიალდი. Я დამწერიალ. Ალენი რიჟა არის, ყოდა არც რიჟაობა შეიძლება. და ოფიცერო სტალინი. უკრაინაში ჩვენ მაგარ ბანძი ვარ. მოიცა ეგ ვაქს სხვა საკითხია რა. ეხა ანუ მე ვამობდი ამერიკას და კიდე ჩვენაი ჩვენაი ანუ მა არის ნული. ანუ დებილობა. რალიოალი კაკი და ბეხლავს და ლიკას ვინც ვერ არჩევს ერთმანეთს ლიკადი რუჯი რა ჩახება უკრაინას შენ რა გიდა მოიცადი შენ მთვრალი ხარ გასვამი მაშინ დალია დალია ვინ უშველი სადა უკრაინა? მე. ავტო ხო? მე უშველი უკრაინა. აი, ჩა იცი რა უშველი, იმიტომ რომ ჩემთვის არ ჭირდება. ყოლა ვიდი თითი მაშინ ხარში და დრინგ რაღაცებს უკრაინა, ისევ თვითონ უკრაინელები უშველია. მე ფანდურ მაქს ამბობს. მე. ვიცი როდის არ მცალია. და არ ვიცი რა წარმოა. აუ რა. ანუ ძანდება და ეს ხა ჩემი უაზრმოს აზრები უკრაინას ამ ფანდურთან და კიდე ახლა სიცოცხლესთან დაკავშირებით. აი შემიშენ. მე შეგვიძლია თქვენი წერი. კი აბა. როგორ? პროჟექტზე კაი ბუნკი კაცი. კაი. ამობენი ოჯი. გოგო ვნახე. უცხო პლანეტას გიერა, რას გავხარ? ეს არის 3 აპრილი. დაიმახსოვრეთ ხალხო. ეს არის დუნდულების დღე და ბანკომატთან უნდა. Thank you.
ხალხმა იცოდეთ ჩემ საქმეებში როგორ ყოფს ცხვირს. და როგორი ამოწარენე? გაიტა. სკლეროზიანი თუფაკი ხარ შენ? ვაფშე ა აი ეს არის წილი წილი ხური ეს არის თბილის ახوال აი ეს ეს რომ ხوال და შენ აი ეს შუა ეს რომ ჩამოხვალ ეს ფაქტის წე ეს თუმარი რომ მოვა აი ფშუზეც ჩამოვა აი ოი ფშუზეც ჩამოვა რა ფეხები გასწორეს სწორად გიწეს ფეხები მე და ჩარლი ჩაპლინი ისე მომა და ვაფიქსიო მასტერ კლასი Ra te le dre a mi mi dom dre
შორის დაბადე We sing happy birthday to you and may all your dreams come true Happy happy birthday Ha ha ha!